კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი სამზე თორნიკე გვერდშურაძესთან ერთად. ქუთაისი მახინჯაურის რეისის სამგზავრო მატარებელი ურეკთან ახლოს წყალწმინდაში ავტომობილს შეეჯახა. შეჯახებისას ავტომობილში მყოფი ორი მგზავრი ადგილზევე გარდაიცვალა. მძღოლი კი ლანჩხუთის საავადმყოფოშია გადაყვანილი. სამგზავრო მატარებელი შემთხვევის ადგილზე 1 საათის განმავლობაში იყო გაჩერებული. მატარებელმა გზა მას შემდეგ გააგრძელა, როდესაც პოლიციამ სარკინიგზო სამსახურის თანამშრომლების დაკითხვა დაასრულა. საქმეს ლანჩხუთის რაიონული პოლიცია იძიებს. მანქანაზე დაჯახებული იყო მატარებელი, გაჩერებული იყო. ხოდა ეგდო მამაკაცი მარჯვენა მხარეს და ერთი ხალბატონი მარცხენა მხარეს და ერთი მწარი იყო, არ მოძრაობდა, სიგნალი იყო მანქანაში. დაგედილ შლაგბაუმში ადე მოჩილა სიგნალი და გადმოვიდა ეს მაშინა. მოდიოდა ლანჩხუთის მხრიდან. მატარებელი უკვე მოახლოებული 10-15 მეტრში. Ну, передави, я говорю, что его дошить. Вы уходава, чем я куирилиса, халит. Пенебиса. А ну, акция, куда треба, да, шить, да, вичи. Сами изден шить. Ори, кали, я тим свол. Да, я упа, деда швили. Своли, цуцхали, я таванил, да, вичи. სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა მრევლს თხოვნით მიმართა გააძლიერონ ლოცვა რათა საარჩევნო პერიოდმა მშვიდობიანად განვლოს. როგორც უწმინდეს მადამდარეს მაილია მეორე მდღევანდელ საკვირაო ქადაგებაში ბრძანა, საქართველოში ახლა რთული პერიოდია და ქვეყანა არჩევნებისთვის ემზადება. უწმინდეს მადამდარესმა წიგნის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. პატრიარქი ყოველ კვირას წიგნს დაასახელებს, ხოლო ხუთშაბათობით ახალგაზრდულ ცენტრში ამ წიგნის განხილვას ილია მეორე პირადად დაესწრება. უწმინდესის კურთხევით წიგნის განხილვა ტრადიციულ სახეს მიიღებს. ქადაგების დასასრულს პატრიარქმა ტრადიციულად რამდენიმე გვარი დალოცა: ჩადუნელები, სულაძეები, ხვადაგიანები, ჯანიაშვილები და წულაიები. მე ვფიქრობ, რომ საქართველო ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც სულ ბოლოს დგას წიგნის კითხვაში. ჩვენ არ ვიწუხებთ თავს წიგნის კითხვით. Ჩვენ ვართ მიჯაჭული ამ ინტერნეტზე და ტელევიზიაზე და ამ ტექნიკაზე, რადიოტექნიკაზე. Და მე მინდა ასევე ვთქვათ, რომ ეხლა ესეთი რთული პერიოდია. საქართველო ემზადება არჩევნებისთვის. და გააძლიერეთ ხედი ლოცვა, რომ მშვიდობით განვლოს ამ პერიოდმა და ერმა აირჩიოს ის, ვისაც ის საფრთხის წინაშე ღვთისა. დიდგორის გადადსახვევთან დილიდან მობილიზებული იყო საპატრულო პოლიცია. ისინი დიდგორობაზე ასვლის მსურველებს დასწრების საშუალებას არაძლევდნენ. პოლიციელების განცხადებით, მათ ნაციონალური მოძრაობის მიერ გადაცემული სიები ჰქონდათ. ღონისძიების დასრულებამდე კი ისინი სხვა მანქანებს არ უშვებდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერები ფეხით გადაადგილდებოდნენ, პოლიციამ ისინი მაინც არ გაატარა. სამრცხინო არის რაც ხდება ეხა დღეს დიდგორის ველზე, როდესაც ქართველებს არ უშვებენ და სელჯუკები ზეიმობენ იქ, თუ რა ვიცი, გლოობენ. შეიძლება ეხა ზუსტად არ აღვაქვს დაკვირვების საშუალება. კიდე ერთ რაღაცას მინდა გაუსვა ხაზი. აქ არის სოფლიოში ყველაზე კორუმპირებული და სამრცხინო და უზნეო პოლიცია, რომელსაც სააკაშვილი უწოდებს ხოლმე ხშირად ყველაზე რეფორმირებულს და დემოკრატიულს. სიაში წერია რა მანქანების ნომრების გვიწერია, უშვებთ მხოლოდ ამ მხოლოდ იმ მანქანებს. ეს ხალხი არ არის სიაში. ორჩება ღონისძიება და შემდგომ შეგზანდებიან და აღნიშნავ. და სია ვინ გადმოგცა? ჩვენ გითხარით ერთხელ უკვე გაგეცეთ. და სია ვინ გადმოგცა და გარკვეულად? თვითონ რა, რა სია ვინ? სია ვინ გადმოგცათ? თვითონ პარტია. რომელმა პარტიამ? ნაციონალურმა მოძრაობამ. ოცნება არ უნდა იყოს არა. წერილი ქონდა და იმ წერილში რა ნომრებიც არის მითითებული, უშვებთ მხოლოდ მხოლოდ იმ მანქანებს. და ესენი მანქანით არ არის? ჩვენი ყველა მარშრუტკა გაჩერებული, აი ბიჭები ხა მოდიან ფეხით, მაგის გამო ძალიან შორიდან მოდიან სხვათა შორის. და რა ვიცი, არ არის ნორმალური, მე მგონი, რომ დღესასწაულზე არ გუშვებენ ადამიანებს და ჩვენთვის თუ არის ის, რომ გვაჩერებენ და ყრიან მარშრუტებინა გუჯარიმებენ, ხო ესენი აი თავისუფლად შედიან.
საპატრულო პოლიციამ დიდგორობაზე მიმავალი ქართული ოსნების სამაშტო ტაქსები თბილისში საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის მიზეზით გააჩერა. სამი სამაშტო ტაქსი, რომლებსაც ოსნების ახალგაზრდული მოძრაობის წევრები დიდგორობის აღსანიშნავად გადაყავდა, საპატრულო პოლიციამ საჯარიმო სადგომებზე გადაიყვანა. ახალგაზრდების თქმით, საპატრულო პოლიცია მათ ჯერ კიდევ ოფისებიდან აედევნა და მათი სამაშტო ტაქსების ნომრები დააფიქსირა. პოლიციის მხარდამჭერები დიდგორში კერძო ტაქსებით წავიდნენ. მოვიდოდით გდანის ოფისიდან, ხედავდით რომ აკვა პატრულის მანქანები, შემდეგ გადმოვედით აქეთ, გაგვაჩერეს, როცა უთხარით რა შეათქო საქმე, ანუ რამდენის კამიც არისო რა, დაშვებულიო, იმაზე მეტი მგზავრი ხართო. კიდე ორი მარშრუტკით ვიყავით, ეხლა გავიგეთ რომ კიდე ის ორი მარშრუტკაც გააჩერეს, სახალხო დღესასწაულზე ავდიოდით დიდგორობაზე და არ უნდა ამთავრობას რომ ავიდეთ იქ და როგორც ახალგაზრდები და როგორც რავი პატრიოტები იქ ვიყოთ და ჩვენი ვალი მოვიხადოთ. მანევრირების წესების დარღვევაზე იქნა ავტომანქანა გაჩერებული. კერძოდ მანევრირების წესების ზოლიდან ზოლში არასწორი გადასვლა. ეს მანქანები ყველა გაჩერდა და საკასარეთელა გამოწვევა რაღაც მიზეზი. ყובה დღესდღეობით. სრულიად კანონიერად არის ყველაფერი. აი ის ცოტა დარჩა არჩევნებამდე განთავისუფლდებით ამ წრეხისგან რა. სრულიად კანონიერად არის ყველაფერი. დიდგორობაზე წასვლა ვერც პარტია თავისუფალი საქართველოს ახალგაზრდული ფრთის წევრებმა შეძლეს. დიდგორისკენ მიმავალი სამაშტო ტაქსი თბილისის გასასვლელთან საპატრულო ეკიპაჟმა გააჭერა. პატრულის თანამშრომლებმა მძღოლი 125 მუხლის 19 პუნქტის მიხედვით დააჯარიმეს და სამაშტო ტაქსი საჯარიმო სადგომზე გადაიყვანეს. თავისუფალი საქართველოს წევრები მომხდარს პოლიტიკურ დევნად აფასებენ, რადგან მათი თქმით ავტომაგისტრალზე არც ერთი მანქანა არ მოძრაობდა და სამაშტო ტაქსი უბრალოდ მანევრიც არ გაუკეთებია. ეს პოლიტიკური ნიშნით დევნა მხოლოდ და მხოლოდ აქ ჩვენ არანაირი დარღვევა არ გაგვიკეთებია. ელემენტარული გამომდინარე იქიდან რომ ლავირებაც მანქანებს შორის არ გაუკეთებია მძღოლს, უბრალოდ მანქანებიც არ მოძრაობდნენ ქალაქში იმ პერიოდში და შესაბამისად დირექტივები ზემოდან აქვთ მიღებული და ამ დირექტივებს ასრულებენ უსინდისოდ და უმამოსოდ. მე მინდა ყველას შევახსენო, რომ ახაურ ველზე ჩვენთან იდგა მაშინდელი ნატო ჯვაროსნული ლაშქარი, რომელიც ჩვენთან ერთად იცავდა საქართველოს თავისუფლებას ამ ხუთჯვრიანი დროშის ქვეშ. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დიდგორობის დღესასწაულზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. როგორც პრეზიდენტმა განაცხადა, დიდგორი ხუთ პრინციპს განასახიერებს. საქართველოში არასდროს არ შეშენებულ რამდენიც აშენდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვარდების რევოლუციის შემდეგ, დავით აღმაშენებლის შემდეგ, არასდროს საქართველოში ასეთი აღმშენებლობა როგორც ჩვენ ეპოქაში არ ყოფილა. ჩვენ ამ რეფორმებს მივიყვანთ ბოლომდე, ჩვენ გავიმარჯვებთ და აუცილებლად ეს რეფორმები იქნება ბოლომდე. და მეხუთე პრინციპი. ეს არის გამარჯვება, ნებისმიერ ფასად გამარჯვება. რამდენი ლიპარით ბაღვაში არ უნდა გამოგვიყონონ, იმდენი დავითი დაიბადება, რამდენი შულავერის კომიტეტი არ უნდა გამოგვიყონონ, იმდენი ახალი დიდგორი შეიკრება, ჩვენი დიდგორი კიდევ წინ არის, ჩვენ აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე დაწყებულს, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ, ჩვენ აუცილებლად გავაერთიანებთ საქართველოს და ჩვენ აუცილებლად გვექნება ბედნიერი მომავალი. დიდი მადლობა მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ ამდენი ხართ, ბევრი ხართ, ერთად ვართ, შეუპოვრები ვართ და ჩვენ გავიმარჯვებთ. აბა თქვენიც. თბილისში ქართული ოცნების კიდევ ერთი სამაშტო ტაქსი დააჯარიმეს. ქართული ოცნების ტექნიკური ჯგუფი დასავლეთში შეხვედრაზე მიდიოდა, მათი თქმით ოფისიდან გასულ მანქანას საპატრულო ეკიპაჟი თავიდანვე აედევნა. სანაპიროზე პატრულის თანამშრომლებმა სამაშტო მიკროავტობუსი გააჩერეს და ერთ საათიანი ლოდინის შემდეგ მძღოლი 200 ლარით დააჯარიმეს, მანქანა კი საჯარიმო სადგომზე გადაიყვანეს. პატრულის თანამშრომლებმა კოალიციის წევრებს ავტომობილში არსებული აპარატურა და ნივთები ადგილზე დაატოვებინეს. ძღოლს უთხრეს რომ თქვენ შექმნით საავარიო სიტუაცია, რომელიც თქვენ უკან მომავალ მანქანას უშლიდა ხელს და მე შემიქმენით მის უკან მე მომდიოდიო და მე შემიქმენით საავარიო სიტუაციაო. ამის საფუძველზე დააჯანიმეს 200 ლარი და მანქანაც გადაიყვანეს საჯარიმოს. ცენტრალური რეფერალურის ლაბორატორიისთვის სენატორ რიჩარდ ლუგარის სახელის მინიჭების ცერემონიალს მიხეილ სააკაშვილის დაესწრო პრეზიდენტი და ამერიკელი სტუმარი საზოგადოების წინაშე სიტყვითაც გამოვიდნენ. თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე ისაუბრებს. გვანცა, რა განცხადებები გააკეთა პრეზიდენტმა დღეს. ლაბორატორია სენატორი რიჩარდ ლუგარის სახელი უკვე უწოდეს. რიჩარდ ლუგარის სახელის მინიჭება ლაბორატორიისთვის
იმ ხვაწლის აღსანიშნავად მოხდა, რაც მას მიუძღვის სოფლიოში ბიოლოგიური, ქიმიური და ბირთვული საფრთხის შემცირების საქმეში. დღევანდელ ღონისძიებაზე პრეზიდენტმა სააკაშვილმა საზოგადოება სიტყვითაც მიმართა და განაცხადა, რომ აღნიშნულ ლაბორატორია ძალიან ბევრ მეცნიერს გაზის და მას სტრატეგიული მნიშვნელობა გააჩნია. მანვე მადლობა გადაუხადა სენატორ რიჩარდ გარს აგვისტოს ამში დაღუპულთა პატივსაცემად სამკერდე ნიშნის ტარებისთვის. რიჩარდ ლუგარის განცხადებით ამისთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ლაბორატორია მის სახელს ატარებს და მისივე თქმით ცენტრი საქართველოსა და ამერიკას შორის მყარ კავშირს წარმოადგენს. მე მინდა სენატორ ლუგარს მოგკითხრა ამისთვის დიდი მადლობა. აქ გაიზრდება მთელი სკოლა ახალი ქართველი მეცნიერების, რეგიონალური მეცნიერების და ეს არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტი. ძალიან გრძელვადიანა ჩვენი ქვეყნისთვის. შეერთებული შტატები კონსტრუქციულად ერთვება ყოფილ მეტოქეთან, მოწინააღმდეგებთან და ახალ პარტნიორებთან, რათა ერთად ქონდეს საერთო ხილვა, საერთო პერსპექტივა და გამოვიკვლიოთ და დავამარცხოთ ახალი საფრთხეები. მოხარული ვარ იმ პროგრესით, რაც აქ გაკეთდა. ლაბორატორია, რომელსაც აქვს პოტენციალი გახდეს რეგიონალური ცენტრი კვლევების, ზედამხედველობის კვლევების, და უსაფრთხოების სფეროში შეერთებული შტატები მომხრეა რეგიონალური კონცეფციისა დაავადებების ზედამხედველობას. ეს მხარს დაუჭერს, გამყარებს ამ ქვეყნის ძალისხმევას, ითანამშრომლოს საერთაშორისო პარტნიორებთან და დაამარცხოს იბრძოლოს საწინააღმდეგოდ როგორც ადამიანების, ისევე ცხოველების დაავადებისა. საკაშმა ლაბორატორია კინდანაც დაათვალიერეს. პრეზიდენტის განცხადებით ყოველას კარგად უნდა ესმოდეს, თუ რა განსხვავება ამერიკის მეგობრობასა და კოლონიურ დამოკიდებულებასა და მორჩილებას საბჭოთა კავშირსა და რუსეთს შორის. მისივე განცხადებით სენატორი ლუგარი სწორედ ის პიროვნება ვინც სენატში რეზოლუცია შეიტანა, რომლის საფუძველზე საქართველოს შეიარაღებული ძალების აღჭურვაში სულ დახმარებას იღებს. სენატორ ლუგარის განცხადებით ლაბორატორიის ჩვენებობა ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან მას ათასობით ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა შეუძლია. დღესაც ცნობილი გახდა, რომ ლაბორატორიით უკვე დაინტერესდნენ ჩინელი და სინგაპურელი ვიზიტორები სინგაპურელებმა პარტნიორობის სურვილის გამო. აი რა განსხვავება ამერიკის მეგობრობას შორის და კოლონიურ დამოკიდებულებას შორის და მორჩილებას შორის იგივე საბჭოთა კავშირის ან რუსეთის იმპერიის სახელმწიფო ფორმის. ამერიკელებს არ ეშინიათ პირიქით უნდათ ამ დონის ტექნოლოგიური ინვესტიციების ჩადება მის მეგობარ მოკავშირე ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის ასევე ინვესტიცია საქართველოს გეოდემომავალში. ეს იმათ გასაგონათ მოვა, ვიცი ძახს, რომ ო რა განსხვავება ამერიკა რუსეთში, ძალიან დიდი განსხვავება. ფაქტია, რომ ამ ლაბორატორიის შექმნა უდიდეს ის შეიტანს უსაფრთხოების საქმეში ათასობით ადამიანის სიცოცხლე გახდება ბევრად უფრო უსაფრთხო ვიდრე იყო აქამდე. ხასა სენატორმა ლუგარმა და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის თანაშემწემ ენდრიუ ვებერმა საფუძველი ჩაუყარეს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციულ შენობის მშენებლობას. ლუგარის ვებერის განცხადებით ამ ცენტრის შენობა ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ის ხელს შეუწყობს საზოგადოებრივი და ცხოველთა ჯანდაცვის სფეროს განვითარებას. And the United States of America რეალობად ქცევა ამ ინიციატივის მომსახურება როგორც საზოგადოებრივ ჯანდაცვის ინტერესებს, ასევე ხელშეუწყობს გლობალურ უსაფრთხოებას მთელ მსოფლიოში. Thank you. ლუგარის საქართველოში ვიზიტი დღეს დასრულდა, ის ქვეყანას რამდენიმე საათში დატოვებს. მადლობა გვანცაის გვანცა პაპავაძე იყო ამერიკელი სენატორი რიჩარდ ლუგარი ოპოზიციის წარმომადგენლების თბილისი მერიოთში შეხვდა. შეხვედრიდან გამოსული პოლიტიკოსების განცხადებით საუბარი ოქტომბრის არჩევნებს შეეხო. ირაკლი ალასანიას განცხადებით ამერიკის შეერთებული შტატები განსაკუთრებული ყურადღებით არჩევნების შემდგომ ხმის დათვის პროცესს დააკვირდება, როგორც ალასანიამ ჟურნალისტებს განუცხადა. მნიშვნელოვანი აქცენტი წინასაარჩევნო კამპანიის მონიტორინგზეც გაკეთდება. შეხვედრა დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა და მას კოალიცია ქართული ოსნების წარმომადგენელი თედო ჯაფარიძე, დავით უსუფაშვილი, ირაკლი ალასანი და ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი გიორგი თარგამაძე დაესმენ. თავარი, რაც გაუსვა ხაზი სენატორმა არის, რომ განსაკუთრებული ყურადღები დააკვირდებიან, როგორ დაითვლიან არჩევნების დღეს იმ ხმებს, რომელიც განაწილდება პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, პარტიებს შორის. ყველას კარგად ესმის, რომ დათვლის პროცესში არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს დარღვევები და ქართველი ხალხის გადაწყვეტილება უნდა იყოს სწორად ასახული საარჩევნო კომისიის მიერ. განსაკუთრებით სენატორი ლუგარი უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, რუსეთ ჯარების გაყვანას ჩვენი ქვეყნის ტერიტორიიდან, ვისაუბრეთ ეკონომიკაზე.
და აუცილებლად აღინიშნა, რომ არც ერთი წრე საზოგადოების არ უნდა დარჩეს თამაშგარემ მდგომარეობაში. ამ არჩევნებში ქართული საზოგადოების მთავარი სურვილი და ამოცანა მივახციოთ მნიშვნელოვან ცვლილებებს ერთიანი საქართველოსთვის ყველა თაობისთვის. ეს გვესმის ყველას კარგად, ვინც ერკვევა საქართველოს პოლიტიკაში, ეს ესმით კარგად ჩვენს ამერიკელ მხარდამჭერებს, გულშემატკივრობს საქართველოს დემოკრატიულ მომავალს, გულშემატკივრობენ ერთიან საქართველოს ყველა თაობისთვის და ბატონი ლუგარი სწორედ გახლავთ სენატორმელიც, მათ შორის 2008 წლის ომის პერიოდშიც კი იყო ჩამოსული სოლოში ჩვენს მხარდასაჭერად. სადაც არ უნდა წავიდეს, ჟურნალისტ ეკა დუგლაძეს ვიდეოკამერით აღჭურვილი კაცების ჯგუფი დასდევს. ისინი ამბობენ, რომ ჟურნალისტები არიან სახეში, მიკროფონებს აჩეჩებენ და თავს აბეზრებენ უაზრო კითხვებითა და ვულგარული შენიშვნებით. ამ შინაარსის სტატიას ასოციეიტედ პრესი აცხადებს. სტატიაში ასევე საუბარია მეცხრე არხის რეპორტიორის ნოდარ ჩაჩუას შემთხვევაზეც და დეტალურადაა მოყვანილი ჟურნალისტზე განხორციელებული ზეწოლის ფაქტები. ავტორი ქვეყანაში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებსაც იხსენებს. სტატიაში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის მოქალაქეობის ჩამორთმევაზეც საუბარი. სააკაშვილი იკვეხნის, რომ საქართველოს დემოკრატიის შუქურად და მას შემდეგ რაც 2004 წელს პრეზიდენტად აირჩიეს. მაგრამ ოპონენტები ამბობენ, რომ დემოკრატია კლებულობს, ოპოზიციის ლიდერები, დამკვირვებლები და ჟურნალისტები დაშინების შესახებ განცხადებებს აკეთებენ და მთავრობას განსხვავებული აზრის წინააღმდეგ საბჭოთა მეთოდებით ბრძოლაში ადანაშაულებენ. აღნიშნულია უცხოური გამოცემის სტატიაში. საქართველოს პრეზიდენტი რაჭას ესტუმრა ონის რაიონის ორ სოფელს, ღებსა და ხარს. მიხეილ სააკაშვილი მეუღლესთან და უმცროს შვილთან ნიკოლოსთან ერთად ეწვია. ქვეყნის პირველი პირი ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და მათ რეგიონში მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ ესაუბრა. მისი თქმით, წყლისა და ბუნებრივი გაზის პრობლემა, რომელიც ათწლეულების განმავლობაში მოგვარებელი იყო, უახლოეს პერიოდში გადაიჭრება. მიხეილ სააკაშვილი საქართველოს საკურორტო ზონების აღორძინების საკითხსაც შეეხო და ტურიზმის განვითარების გეგმებზეც ისაუბრა. რაჭაში სტუმრობისას ქვეყნის პრეზიდენტმა ოპონენტებზე ისაუბრა და პოზიცია გააკრიტიკა. ჩემთვის კუროტები არის დასაქმება. ვინც რაც არას ამაზე ოცნებას არ შეიძლება. როდესაც ლაპარაკობენ იმაზე, რომ აი რატო გაცვიათ მარტო ჩვენ გვყავს საქართველოს. ჩვენ გვყავს საქართველოს, ასეთ რაღაც ხوامოთ. აი მოდეთ ჩამოვყოთ. ყველას აქვს უფლება რომ უყვარდეს საქართველოს. ყველას აქვს ვალდებულება ჩემი აზრით რომ უყვარდეს საქართველოს. ეს არის ადამიანის ინსტინქტი, გიყვარდეს შენი ქვეყანა. მაგრამ მოდეთ ძალიან კონკრეტულად მივყავთ წყნარად. როდესაც ჩვენ გაგძელისია იმისა, ამდენია საქართველოსი ასაშენებელი. და როცა გძელისია გაქვს იმისა, რა უნდა დაანგრიო თუ ღმერთმა არ ქნას რამე ბერკეთ ჩაგევარდა ხელში. და ეს მარტო შუშის ხიდი არ არის, ეს არის იუსტიციის სახლები, ახალი პოლიციის სისტემა, პარლამენტი, ჩვენი ჯანდაცვის სისტემა, რომელიც ავაშენთ, ყველაფერი თუ უნდა დავანგრიოთ. შენ არ გიყვარს საქართველო. ძლივს აგვიშენებია და ამდენი გვა კიდევ ასაშენებელი. 2 აგვისტოს ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილემ დიმიტრი კორიფაძემ პარტიულ აქტივისტებთან შეხვედრა ჩოხატაურის გარეუბანში ერთ-ერთ ადგილობრივთან ჩაატარა. შეხვედრა დილის 11 საათზე დაიწყო და მას სკოლის პედაგოგები, დირექტორები, არასამეწარმეო იურიდიული პირების ხელმძღვანელები და სხვადასხვა საჯარო სამსახურის წარმომადგენლები დაესწრნენ. გურიანიუსის ინფორმაციით შეხვედრები სხვადასხვა სოფელში ღამის საათებშიც იმართება. საგვირეო შეხვედრაზე მისულმა ადამიანებმა კითხვაზე რატომ იყვნენ მისულები გურიანიუს პასუხი არ გასცეს. დიმა მართლა მაინტერესებს. ვაუ, შეხვედრა ადამიანებთან, ათქვენ. გიგზავნოთ ადამიანებს მეპატრონებს მარჯვეთში. არა, თქვენი შეხვედრის ადგილი აქვს, დამთავრდა. ჩვენ გვაქვს შეხვედრა. პურმარილი როგორ გამზადებია? პურმარილი ოჯახში ვარ და პურმარილი არც ვიცი თქვენ. რათა ხიდგა? რათა ხიდგა? აი, დაბა. ზადეთ, ზურა. ეს არა, მოსყიდო ადამიანებს რომ პატიჟებ და პურმარილს, ხო? კახიგალაძის ადვოკატები დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში გაასაჩურებენ და კალაძის დაჯარიმებისა და მისი უძრავ მოძრავი ქონების დაყადაღების შესახებ თბილისის საქალაქო სასამართლოს დადგენილების გაუქმებას ითხოვენ. თბილისის საქალაქო სასამართლომ სახელმწიფო აუდიტის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმის საფუძველზე 10 აგვისტოს კახიგალაძე 16.954.900 ლარი დააჯარიმა. ჩემს და მაგ ადამიანს შორის საერთოდ თახაზე საუბარია. შეპესე ბურჯის ქონების ახალი მესაკუთრის შეპესე გამას მოთხოვნის საფუძველზე საჩხერის ავტოფარეხიდან ახსრულების ბიუროს თანამშრომლებმა 19 ერთეულის სხვადასხვა ტიპის მანქანა წაიყვანეს. ბურჯის კუთვნილ ავტოფარეხში დასაქმებული 50-მდე საჩხერელი მუშევარი დარჩა. კომპანიის ქონება აუქციონზე 2 აგვისტოს დაახლოებით 7.8 მილიონ ლარად გაიყიდა. ქონების ახალი მესაკუთრის შესახებ კი ინფორმაცია მხოლოდ 3 დღის წინ გახდა ცნობილი. მანქანები უნდა გადავიყვანოთ ჩვენ ზენს, შეპესე გამას უნდა გადავაბოროთ მანქანები, მისი კუთვნილი მანქანები. ანუ შეპესე გამა არის ახალი მეპატრონე? დიახ, ხო. სახელგვარი თვითონ ფლობელის თუ შეიძლება როგორ ვთქვა? არ ვიცი, შეპესე გამა არის თვითონ ფლობელი, მეტი სახელგვარი რა არის. ბურჯის კუთვნილი ავტომანქანები მეყან 3-ში 19 ერთეული არ ზარფოქმაში, დანარჩენები ვერ არის ისე რომ თავის სვლით ჩავედონ თბილისში და არ ვიცი რას მოახერხებენ. მუშაობდი. დღოლად
და აღმოჩნდი ეხლა ისეთ სიტუაციაში, რომ უკვე უმუშევარი მქვია. აქედან გამომდინარე, ჩემი ოჯახი უკვე შიმშილობს. ქუთაისში მიტოვებული ქარხნის ტერიტორიაზე სინგარის ჩამონგრევას ორი ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა შემთხვევა გუშინ საღამოს მოხდა. თემას პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან ჩემი კოლეგა თორნიკე ხურციძე განაგრძობს. თორნიკე, ცნობილია თუ არა შენთვის ამ დამატებით დეტალები? გუშინ კომპანია საქციო საზოგადოება ნავთო პროდუქტი 2007 ხელმძღვანელი ედიშერ კაცაძე გვიან ღამე მკითხებოდა სამართალ დამცავების მიერ სწორედ ამ აღნიშნულ საქციო საზოგადოებას ეკუთვნის ტერიტორიაზე განთავსებული შენობა ნაგებობები, სადაც უბედური შემთხვევა მოხდა. თვითო ტერიტორია კი სახელმწიფოს ბალანსზე ირიცხება ედიშერ კაცაძის განცხადებით. საქციო საზოგადოებას მომხართან არაფერი აკავშირებს. მისი ინფორმაციით დაღუპულები ტერიტორიაზე უბრალოდ ჯარს მოიპოვებდნენ და ისინი ბეტონის ჯებირის, ეგრეთ წოდებული სინგარის წაქცევის შემდეგ დაიღუპნენ. არ ვიცნობ ამ ადამიანებს ვინ იყვნენ, როგორც გავიგე იყვნენ ჯართის მაძიებლები და იწვნენ პანელის ძირში. სიცხე იყო ალბათ და წამოწვენ იქ დასასვენებლად და პანელი წაქცეულა და ვეღარ გაუსწრიათ იმას, რა ქვია, ამ საცოდავ ხალხს. ყოველდღიურად იქ რამოდენიმე ადამიანი, ადა შეიძლება 10 ან 15 სადღაც იჩიჩქნება, რომ ჯართი ამოიღონ. რაც შეეხება თავად დაღუპულ იმედა გაბრიჩიძე და დავით ნელაძე, გუშინ ქუთაისის პროზექტორთა საკუთარ სახლებში გვიან საღამოს გადაასვენეს. იმედა გაბრიჩიძე თორჯოლის რაიონის სოფელ გოდოგნიდან არის, ხოლო დავით ნელაძე ლეჩხუმის რაიონიდან არის. მე კიდევ ერთხელ გახსენებთ, რომ გუშინ დაახლოებით 3 საათზე ქუთაისის ერთ-ერთ გარეუბანში, ავანდგარდში, ყოფილი დსკ-ს აღმშენებლო კომბინატის ტერიტორიაზე მოხდა უბედური შემთხვევა. გაცელებული ინფორმაციით ადამიანები, რომლებიც ტერიტორიაზე ჯარს მოიპოვებდნენ, მოძველებული ეგრეთ წოდებული სინკარის აქცევის შედეგად დაიღუპნენ. თორნიკე. მადლობა თორნიკე, პირდაპირ ეთერში თორნიკე ხურციძე საუბრობდა. ქართული ოცნების ტყიბულის მაჟორიტარმა კანდიდატმა ელისო ჩაფიძემ ოფიციალური წინასაარჩევნო კამპანია თანაგუნდელის კახიკალაძის მხარდაჭერით დაიწყო. კახიკალაძემ ტყიბულის მოსახლეობას ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გააცნო. ძირითადი პრობლემები, რომელიც ტყიბულელებთან შეხვედრისას გამოიკვეთა, უმუშევრობა, მიგრაცია და არასამართლიანი საარჩევნო გარემოა. მოგვიანებით კალაძემ სოფელ ორპირის სტადიონზე მოზარდებთან ერთად ფეხბურთის ითამაშა. დაუსველი ოჯახი არ დარჩება საქართველოში ამ კრიმინალებისაგან. ვიცით, რაზე წოლაცმიდის, რაზე წოლას ახდენენ. ეს არ ხდება მარტო აქ მერწმუნეთ, საქართველოს ყველა რეგიონში და ყველა სოფელში ასეთი მდგომარეობა, მაგრამ ძალიან დიდი მუხტია ხალხში. დღეს ჩვენი მტერია უმუშევრობა, დიქტატურა, რომელიც მიხეილ სააკაშვილი ცდილობს სასაცილო დიქტატურა დაამყაროს ქვეყანაში, გაჭირვება და უბედურება. ამის წინააღმდეგ ვიბრძვით და გეუბნებით, რომ თქვენ ხართ მამაკაცები, რომლებიც წინ უნდა გამიძღვეთ აი ამ ხრესილის ბრძოლაში. 8 წელი საკმარისია. კომუნისტები ვით, რომ დაждენ, აღარ მიდიან. კომუნისტებს აგინებენ. ლანძღავდნენ, თვითონ უკვე აღარ მიდიან. ფოთის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ეკა ბესელია მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ამჯერად ის 9 აპრილის ქუჩის იმ კორპუსში მივიდა, სადაც სააკრებულოს თავმჯდომარე ცხოვრობს. შეხვედრაზე სოციალურ პრობლემებთან ერთად საუბარი საკუთრების ხელყოფის ფაქტებსაც შეეხო. საკუთრებაში არსებული ავტოფარეხები 2011-12 წლებში ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით დაანგრიეს. ის რაც ხდება არის, ну, არ ვიცი მე ამას რა სახელი უნდა დავარქვა, როდეს ყოველი ნაბიჯი გადადგმული ადამიანების და განსაკუთრებით ქართული ოცნების არის დაჯარიმების სერიალი, რომელიც უკვე გადაიზარდა ბუფონადაში. სასაცილო ხდება ეს ყველაფერი. არც ერთი ქვეყნის სასამართლო არ მიიღებდა ისეთ სამარცხვინო გადაწყვეტილებას, რასაც სასამართლოები აკეთებენ, იგივე კალაძის დაჯარიმება, ბიძინა ივანიშვილის ისე უკანონო დაჯარიმება და ასე შემდეგ. უნდა დასრულდეს ეს თავაშობულობა. სხვაგვარად შეუძლებელია ქვეყანა ში თავისუფალი საარჩევნო გარემოს შექმნა და წინაპირობების შექმნა, რომ ხალხმა გააკეთოს თავისუფალი არჩევნები. ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ნაძალადევის რაიონში თია წოლუკიანი ამჯერად თემქის მეოთხე მიკრორაიონის მოსახლეობას შეხვდა. წყალი, გაზი და მოუწესრიგებელი საკანალიზაციო სისტემა, ესე ძირითადი პრობლემური საკითხებია, რაზეც თემქის მოსახლეობამ კოალიციის წევრს ინფორმაცია მიაწოდა. მაჟორიტარობის კანდიდატმა შეკრებილ მოსახლეობას ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და გამარჯვების შემთხვევაში პრობლემების მოგვარებას დაპირდა. ნაძალადევში
დიდი მადლობა. აქ არის, რა თქმა უნდა, ის პრობლემები, რაც აწუხებს. ზოგადად საქართველოს ეს არის უმუშევრობის პრობლემა და ეს არის, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის ხელმიუწვდომობა, არის პატიმრების პრობლემები, პროპორციონერების პრობლემები, რომელიც დაახლოებით 2500-ია ნაძალადევში და მათ პოლიტიკური მიზნებისათვის იყენებს ხელისუფლება. პრობლემა ძალიან ბევრია და ჩვენ ნამდვილად დიდი იმედი გვაქვს ჩვენ მოსახლეობას და ბოლოს და ბოლოს სამების ამგებ ივანიშვილისგან ძალიან დიდი იმედი გვაქვს და ძალიან დიდ მომავალს ველით. ეს კანდიდატი არის რაფინირებული ინტელიგენტი, არაჩვეულებრივი იურისტი, კარგი ადამიანი და პოლიტიკაში დღეს თუ ვინმე შეიძლება კარგი ითქვას პოლიტიკაში მყოფ კანდიდატებზე, ერთ-ერთი კანდიდატი თეატროლოგიანის გახლავთ. წინა საარჩევნო შეხვედრებს განაგზობენ პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერები. ამჯერად მოსახლეობასთან შეხვედრა გურჯაანის რაიონის სოფელ ჭანდაში გაიმართა. ადგილობრივი პარტიის ლიდერებმა საარჩევნო პროგრამა და პრიორიტეტები გაცნეს. კახა კუკავამ ქართული პროდუქციის რუსულ ბაზარზე დაბრუნების აუცილებლობაზე ისაუბრა. ეხა ჩვენ ტელევიზიები ჩვენ არ მოგწონს ის რომ საქართველოსში ბოლოს წელი არის დამყარებული არის ვაშინგტონის მართლობა რამაც გააჩანაგა საქართველოსში დემოკრატიაც გააჩანაგა სოფელიც გააჩალაგა ქალაქიც და გააჩანაგა ქართული კულტურა და ტრადიციებიც და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს იმიტომ რომ ყველა დამოკიდებული არის ამ ქვეყანაში ხელისუფლება ერთი ხელით და ოპოზიცია მეორე ხელით ამ ამერიკულ გრანტებზე და დახმარებებზე დღეს კახეთში გლეხ ჭირდება მიწა რომელიც ჩინელებს მიყიდას უკვე ტყე რომელიც არაბებს მიყიდეს და რუსეთის ბაზარი რომელიც ჩაკეტა და არა იუსტიციის სახლები და პლასმასის პალმები. თაცმინდის რაიონის მაჟორიტარმა დეპუტატობის კანდიდატმა არჩილ გეგენავამ საკუთარი საარჩევნო შტაბის აქტივ სუმას პინზლა დაბაკი კეთის მახლობლად რესტორან მასპინძელოში რომელიც გეგენავას ბიზნეს გაერთიანება ამ ჯგუფში შედის. ნაციონალური მოძრაობის წევრის წვეულება გვიან ღამემდე გაგრძელდა. იყვნენ თუ არა სტუმრებს შორის მართველი პარტიის მხარდამჭერები ამ კითხვის დასმის საშუალება მეცხრეხის გადამღებ ჯგუფს არჩილ გეგენავას პირადმა დასვა არ მისცა. თავად დეპუტატობის კანდიდატმა კი რესტორნის ტერიტორია სატელევიზიო კამერების გამოჩენისთანავე უკომენტარო დატოვა. სუფრის დარჩენილმა წევრებმა კი წვეულების მიზეზად მეგობრების შეკრება დაასახელეს. მე როგორც ჩავთვალე საჭირო მასპინძელში გადავდო. არა, არ შეგიძლია. არა, რა ფარა? რა, რა მოხდა? არა, გადაღების უფლება. ქუჩაში რომ გადავდო. არა, ნი, ნი. რა დიახა ჩვენი ტერიტორია? ქუჩაში ხო შეგიძლია? რა შეშე? სახელმწიფო ტერიტორიაზე ვდგავ რა, რა გადავდო. არა, არ შეგიძლია. არა, რა ფარა უნდა თქვა? ველოდები გააცხადა. ვიკაცელოდი. დაბრუნ არჩი. არა მერე ვიდა ვკითხოლე თუ არ საწუთს თავგავანებს მეტი არის საყალიბურგეული მიკრას კაცო შე რა ამერე ჩემი ადარა სარკიდო გაქრა ეგეუბნე უარს ხარ ადამიანი გამოიცა ჩავწერო რა ვიგე დილიდან გელაპარაკეთ არა ფისავთერუ დაიცავით ობიექტი რა შეიძლება ისავდა რაღაცა არა პრობლემა შეთახმების გარეშე გადაღებაში ვისთან შეთახმების სახელმწიფო საჭირის გამგებელი ზურაბ წერცვაძე მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგზობს. ამჯერად ის მოსახლეობას მეორე საშუალო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე შეხვდა. ადგილობრივმა წერცვაძეს ქუჩის დასუფთავების პრობლემისა და უტრანსპორტობის გამო უსაყვედურეს გამგებელმა პირობა დადო რომ ამ პრობლემებს უახლოეს დღეებში მოაგვარებს. მეზობი არ არის და ეს მეზობის პრობლემა არ გადასაწყვეტი და დავილაპარაკებ ახლა დასწრებს სამსახურს და გადავწყვეტ ამ პრობლემას. ალის პრობლემა იყო რომ მოდი ხარ ბაზრიდან დალიოს და მეორე აქეთკენ არ არის დაასუფთავოს ეს ადგილი ამოყოფილი და მესამე წრიურის სამბა 10 წელია და 10 საქმე თუ არ გაკეთებული ჯერე 10 საქმე ან 1 საქმე თუ გააკეთეს თავიდან ბოლომდე ან საერთოდ რა გააკეთეს კეთო გადელია პრეზიდენტის სასახლესთან რჩება ბადრი ტაბიძის დედა ამ ფორმით შვილის სიკვდილის ობიექტურ გამოძიებას ითხოვს. ტაბიძის ოჯახის წევრები ფიქრობენ რომ 24 წლის ბადრი ტაბიძე პოლიციელებმა სცემეს ექიმებმა კი სასიკვდილოდ გაწირეს. რამდენიმე საათიანი ლოდინის შემდეგ გადელიასთან ადმინისტრაციის თანამშრომელი გუშინ მივიდა და განცხადების დაწერა შესთავაზა. კეთო გადელიამ განცხადება პრეზიდენტის სახლზე დაწერა და მასთან შეხვედრა მოითხოვა. გადელია ავლობრის რეზიდენციასთან ამცუთებში იმყოფება. ჩვენ შვილი უკვე მესამე დღეა მოვედით, მაგრამ სამუშაოების საათები არ იყო. რომ მოვედით, გვიანი იყო 12 საათი, პარასკევი იყო. მერე შაბათია, მერე კვირა. თხოვ პრეზიდენტს გემუდარებით, რომ მიმიღოთ აქ სულ არ დამღუპო და 24 წლის შვილი დამეყუბა და 21 წლის შვილი გოგო კიდე ცოდვა მე ამ შორდება ამ ზეზე
ამ იმაზე გემუდარები პრეზიდენტო რომ თხო ყველამ კარგად მიმიღო მიმის მაგციეს ყურადღება განცხადება დამაწერინეს მაგრამ მე განცხადების გულითს არ მოვსულ არაკ მე უნდა მიმიღოს პრეზიდენტმა და ჩემი სალაპარაკო უნდა უთხრა თიხმის ტყეპარკის ტერიტორიიდან ცხრის ფარა გაიყვანეს ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცის დამფუძნებლის ანა გაბრიაძის ინფორმაციით მას მერის ამხედელობის სამსახურიდან დაუკავშირდნენ და ცხრის ფარის ტყეპარკიდან გაყვანის შესაძლებლობა ცნობეს როგორც ანა გაბრიაძე ამბობს სულ ცოტა ხნის წინ პარკში ახალი პრობლემა გაჩნდა პარკის ტერიტორიაზე საკანალიზაციო ჭის გათხრა დაიწყეს აქ იყო ორი ფარა რამდენიმე დღის წინ გაიყვანეს და ჩამოართვეს ერთი როგორც მითხრა მან როგორც მითხრა ერთი ფარა გაიყვანეს და დღეს ვესაუბრე და მითხრა რომ რამდენიმე საათის წინ მეორე ფარა გაიყვანეს თიხმის ტყეპარკის ტერიტორიიდან დაიწყო ისევ ტყეპარკის ტერიტორიაზე საკანალიზაციო ჭის თხრა ქვემოთ ულაგია და ქვები და ეს ღები მიდის ნიადაგში და ისეთი ქანობია და ისე ახლოს არის გრუნტის წყლები რომ ეს უარეს დაჭაობებას გამოიწვევს ამის გაკეთება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ვაშნაძიანის გიორგი მაისურაძის სახელობის სოფლის ისტორიული მუზეუმის შენობა უკვე წლებია ამორტიზირებულია მუზეუმში დაცული ეთნოგრაფიული მასალა ისტორიულ შენობასთან ერთად განადგურების საფრთხის ქვეშაა ვაჩნაძიანის ისტორიული მნიშვნელობის მუზეუმს დანგრევის საფრთხე ემუქრება. ზიანდება მუზეუმში განთავსებული სხვადასხვა პერიოდის არქეოლოგიური მასალაც. დანგრევის ეტაპზე. ამას უნდა პატრონობა შვილო, რომ არ დაიკარგოს. რომ შთამომავლებს გადაეცეს. იქიამდე არსებობდა და იყო, რომ საშუალო მდგომარეობაში იყო. გიორგი მაისურაძე დამფუძნებელი დამაარსებელი ძალიან დიდ ყურადღებას აქცენდა იწევდა ხალხსა მობძანდით ნახეი დაათვალიერეთო ჰქონდა ყველანაირი ესე იგი თუკი სადმე რამეს ნახან და სამუზეუმოსა მოქონდა გურჯაანის სამუზეუმო გაერთიანების დირექტორის შოთა უტიაშვილის თქმით ვაჩნაძიანის ისტორიის მუზეუმი დამთვალიერებლისთვის რამდენიმე თვის წინ დაიხურა. მიზეზი შენობის ავარიული მდგომარეობა გახდა. მე-17 საუკუნის ხელნაწერი ბიბლია, ქალის სამკაულების აბრძოლო და შრომის იარაღები, ერეკლე მეორეს წყალობის სიგელი და სხვა უნიკალური ნივთები კი გურჯაანში შალიკაშვილების მუზეუმის საცავში გადაიტანეს. ექსპონატების ერთი ნაწილი ყუთებში ჩააწყვეს და შენობის ერთ ოთახში განათავსეს. სახურავი უკანა მხრიდან იყო დაზიანებული და ეხლა დაეცა პატარა ხემოტყო და იქა და ის დაეცა დააზიანა მაგრამ იქ ამოქოლეს ყველაფერი და ისე გაკეთდა რომ არ არის საშროება და ის ოთახს სადაც ინახება დაცულია და ისა და მანდ არის დარაჯი მანდ არის ხალხი გვერდით მეზობელი და ყველაფერი და დანგრევას არ ექვემდებარება უნდა აღდგეს ეგ შენობა ეგ არის ისტორიული სტატუსი მიენიჭა ისტორიული ძეგლის სტატუსი და ეგ შენობა უნდა აღდგეს და ეს უნდა გააკეთოს საქართველოს ძეგლთაგანის სააგენტომ ვაჩნაძიანის ისტორიის მუზეუმის შენობას კულტურის სამინისტროს ისტორიული ძეგლის სტატუსი რამდენიმე თვის წინ მიენიჭა. სამინისტროს გადაწყვეტილებით მუზეუმის აღდგენითი სამუშაოები 2013 წელს დაიწყება. თუმცა ვაჩნაძიანელები ფიქრობენ, რომ სახურავის გარეშე დარჩენილი შენობა ზამთარს ვერ გაუძლებს და მთლიანად ჩამოინგრევა. საგვარეულო კავშირის ორგანიზების სტეფანწმინდაში 300 არაგველის ხატი ჩააბრძანეს ხატი რომლის შექმნის იდეაც ბურდულების გვარში დაიბადა წელიწადნახევრის განმავლობაში იწერებოდა უზმინდესის ლოცვა კურთხევით მომლოცველებმა 300 არაგველის ხატი მლეთის წმინდა ლომისის სახელობის ტაძრიდან ყაზბეგის რაიონში ჩააბრძანეს ხატის დაბრძანებასთან ერთად ყაზბეგის ეკლესიაში საზეიმო წირვალოცვა აღავლინა ხატი დარიალის ხეობის მონასტერში 3 კვირის განმავლობაში დარჩება შემდეგი კვლავ მლეთაში დაბრუნდება მომლოცველთა სურვილით და ლოცვა კურთხევით 300 არაგველის ხატი მთელ საქართველოს მოიმის თანამ მლეთაში დაბრუნდებოდა მლეთის მერე ეგრევე მოხელეებს ისე მოგვიდა სურვილი გაგვიჩნდა რომ ყოფილიყო ხატი ჩაუმზადებული ხელში და ეს სურვილი როგორც გაჩნდა მე მოვიფიქრე რომ ყველაზე კარგი იქნებოდა მარფაში ჩამოგზავნება მარფის წინ და გადასარევით რეალს დაგვილოცავენ ხალხსაც დაგვილოცავენ საქართველოსაც და ფარველი იყოს შენი 300 არაგველის სიმარული ჩვენი საქართველოს სიმარულში ბათუმი ქართული ლუდის ფესტივალს მასპინძლობს მასში საქართველოსში ლუდის მწარმოებელი კომპანიები და რესტორნები მონაწილეობენ ფესტივალი იუსტიციის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე ტარდება ის ვინც ყველაზე მეტ ლუდს დალევს სპონსორებისგან ფულად ჯილდოს და სიგელს მიიღებს ფესტივალი დღეს საღამოს დასრულდება ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოხდეს ბათუმური ლუდის პოპულარიზაცია ხალხმა უკეთ
გაიცნოს ეს ლუდი, შეიყვაროს და დააგემოვნოს. წელს მეორე ტარდება ქართული ლუდის ფესტივალი, როცა მონაწილეობს საქართველოსი ლუდის წარმოებელი ყველა კომპანია. აქ არის არა მარტო ლუდის წარმოებელი კომპანიები, წარმოჩენილი არის რესტორნები და ის პროდუქტების წარმოებელი, რომელიც ახლოს არის, ასე ვთქვათ, ლუდთან და მისი დასაყრდენი პროდუქტები. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაცია, ზუსტად 6 საათზე დავბრუნდებით და არჩევნებს აღსაზრდით.